რომ მე ვარ ილია და ვთამაშობთ ნულს ბრავლს. ხო, დაჰაკული ბრაულ სტარსია, იმიტომ რომ უფრო გაგვიმარტივდეს. ეს ანუ გადაღება რო გამიმარტივდეს და ეს არის ანუ Google-დან გადმოწერილი რა, ვერ გადმოიწერთ Play Store-დან ან Apple Store-დან. ამას მარტო გადმოიწერთ Google-დან და Happy Mod-იდან. უნდა გადმოიწერო Google-დან და აი მაგედან შეგიძლია ჰაკიანი ბრაულ სტარსი. Happy Mod-ი არ გადმოწეროთ, იმიტომ რომ საზიანო შეიძლება იყოს. ხო და ვირუსს შეიცავს ტელეფონისთვის. ხო, აქ კიდითი კარგად ვართ, ან ჯერჯერობით არავინ არ გვიტევს. არ გვიტევს, და მე ერთი კაცი უკვე მოვკალე. ის ვინაა? ფრანკი? ხო, აქ ძალიან ცუდად შევა შეწევა. ან ხო, მართლა. გეთანხმები. ილია გაიქეცი. ის ფრენკი იქცევდა ყურადღებას, რომ და მერე ედგარი მოეყვანა და მოვეკალით. ხო. წავედით. წავედით, წავედით. წავედით ბაიომს. 31-ზე გადავრჩი. უსერიოსე მეჩხერ. აუ ბიბია. ბიბი შორიდან მოგო. აი სერიოს არ ვიცი რა შეიძლება. აუ მოდი რა, ფუ. ბიბიმ ერთ დარტყმაში მომკლა. აბა რა გგონია? მე დავიყენე მოგ ეხლა. აუ მე დავიყენე ბიბის რა, ის მყავს, ბაფიანი მყავს. კაი, გაიყენე. ხო, მე ყველა ბაფი მაქვს თამაში მეგობრებო, რაც არსებობს. და აი მე დავიყენებ აქ ისა გაჯეტი გაჯეტი რომელი დავიყენო? დაიცა? გულის პირველი თუ მეორე? პირველი, ან რომელიც დაფრინავს. კაი. თორ ჰამუმუდ. კაი, რედი, რედი. დავიწყოთ, თორე 15 წუთიანზე მეტს ვერ გავდებ. აუ, ძმამ კარგად დაიყენა. ხო, ალბათ ბევრმა გაიგეს, დაემატება ახალი ბრავლერი, რომელიც არის დრაგოს ძმა. მე თემოსგან გავიგე. არ ვიცოდი. ხო და ძალიან ძლიერიაო და ეგ ბრავლერიც ყოფილა ულტრა ლეჯენდარი. ეგეც ულტრა ლეგენდარია? მე ლეგენდარი მეგონა. ამოგხოცეს. არა და ბრაულ სტარსის პროფაილი იქნება ფერადი ეხლა. აა. მოდი მაშინ მე დავიყენებ. მეგობრებო. ილია, კაზე შენ დაიყენე და მე სირიუსს დავიყენებ. ხო, შენ სირიუსს კარგად თამაშობ, მე კაზეთი. არა, მერე ჯანეტს დავიყენებ, ჯანეტით კარგად ვთამაშობ. ხო, ვინც არ იცით, სირიუსიც არის ულტრა ლეჯენდარი, ძალიან ძლიერი ბრავლერია. მაგრამ ჩემთვის კაზე ჯობია. ხო, იმიტომ რომ კაზე მაინც იგივე კენჯია, ოღონდ ძალიან უფრო ძლიერი. არა, კენჯი შეყვარებულია. ხო. და ნაჯია რო დაემატა, ეგ არის ფინქსის შეყვარებული. არა, ფინქსის შეყვარებული კი არა, მე ანიმაციას ნაყურები მაქვს. აბა ვისია? შეყვარებული არაა, ნახე, ანუ ის იყო რა, ანუ მუშაობდა მაკდონალდში და ეგეთ რაღაცეებში, ანუ მუშაობდა რა. მერე შევიდა მაგ რაღაცა, ანუ შევიდა რაღაცა პირამიდაში რა და ბოლო რო, ანუ რო გამოდიოდა პირამიდიდან სფინქსი ნახა რა და სფინქსთან დარჩა რა, სფინქსმა უთხრა დარჩიო და დარჩა რა. მიხვდი ეხა? კი. მე ჯანეტიც ვიქნები რა, არ ვიცი კარგად კეიზით თამაში. ჯანეტი, ჯანეტი, ჯანეტი. ე რედი, რედი. პირსი დაიყენა. ხო, ვინც ერთი პირს იმიტომ დავიყენე, რომ შარს მოსრალელია და მარტივად გავანადგურებ ჩემს მოწინააღმდეგეს. მე კიდე აი ამის გამო დავიყენე ჯანეტი. კიტი უკვე მოუკალი ჩათვალე. არა, 200 HP-ზე გადამირჩა და ეს არა, იქით გაიქცა და მერე ისა ედგარი გადმომიკლა რა, კაი სტრატეგია ქონდათ ე. თქვენ ედგარი, მაგან მომკლა. ეხა განმომიხტება. აუ მე გადმომიხტა. აი ვისაც არ ჯეროდა პირველში კარგი ყოფილა. შენი ზეხი ბანძობაა. რა ამ მაპზე კარგია პირველს. მივაკალი ერთ ტყვიაში. ფენგი ერთი ტყვია. ჰენკიც. ე ბიჭო, ჰენგი ფენგი. მოდით მაგ. არა, ია მიდი. I believe like a boy. არა მანდ რატო გადახტი? 3 2 1. ისევ თამაშობ, ვიღაცა იუთუბერები რო თამაშობენ ხოლმე. ძლივს დავიბრუნე ჩემი თასები. და იმის ერთი რო გადახტება მე. ხო. ჯანეტით და ედგარით. ხო მეგობრებო, ჯანეტი მე მყავდა სილვერზე, მაგრამ ჩამომაკლდა თასები და ბიჭო, თუ გინდა მე დავიყენებ გრეის ან ერტის. აუ არა მოუვიდ, აუ ის მინდა. I am a Dark Lord Spike. ო Dark Lord Spike-ი თუ არა შენ? მე დავინახე. აი ერთი რაღაა. 8 bit. სანამ წავედი? ხო, სპაიკი იმიტომ დავიყენე, რომ მე ესენიც ვიცი. მივიდ მეორე წამ. მას დავდევ 10 საათი. ო, ეხა გადმომიხტება, ხო ვიცი. ანუ მოგიხტე, დავცხრილავ. ო, კიდე აიცილო. ო, კენჯის მივჯდო თავზე. გაცადი, გაცადი. ოპა! ვინც მე მოვკალი. ის ნაღდად კარგი თამაში არის. თამაში მიმდინარეობს. მოდი ცოტას დავიჰილები აქ მე. მე მოვკვდი, ბიბიმ მიმახსნა. დგას ენდი. 8-ბიტი სუპერი ვერ მივხვდი რა შვება. ჰაიპერჩარჯიანი ისვრის. და ჩვეულებრივი? მოდი კიტი. კიდე კენჯის მიაჯდა. კარგი ბიჭი. შელის მე მიღვახსნი. აუ ჯერ ნუ ბიჭო, მე მგონი ნამდვილ ბრაულ სტარსს შევეშვებით და ნურს ბრაულზე გადმოვალთ. ნამდვილად. აქ ეს ნუ თუ წააგე არა უშავს. ფრთხილად, ფრთხილად, ფრთხილად! ტრიოს თამაშობთ, ე? ოღონდ ერთი კაცი მკვდარია. ეხა დუოს. არა ილია. არა, არ არსებობს. აი არა უშავს. ოთხჯერ მოვკვდი, ჩემი კაი. მეგობრებო, რა low HP-ზე იყვნენ. ხო, Dark Spike მეყენოს? დაიცა მე შევიცვლი. შენ გეტყვი რაც დაიყენო. თუ მეყენოს, არ ვიცი. ბიჭო, ყველაზე მეტ ასე რაც გყავს ის დაიყენე. რატო? შენ მაგრა თამაშობ, რითი თამაშობ? ნანი? ნუნი? ყველაზე მაღალ თასზე სირიუსი მყავს 200 თასზე. კაი, მოდი დავდოთ და ვნახოთ.